მესამეებით მეგობრებო, დღეს განვიხილავთ სტივ ჯობსის გამონათქვამებს. სტივ ჯობს დიდი წარდგენა არ ჭირდება, მაგრამ მაინც მარტივად გეტყვით, ეს არის ეფლის მამა, ანუ აიფონი, ვისაც და თითქმის ყველას ძალიან უყვარს, ყველა ადამიანს, მისი დამაარსებელია, ასევე პიქსარ ენიმეიშენ სტუდიო 8 მაგის დამაარსებელია, ასევე პრინციპში ბევრ კომპანიაში მიუძღვის წვლილი, მაგრამ ნუ ყველაზე მეტად ცნობილი არის მაინც ეფლით, აიფონით, ეფლის პროდუქციით და რეალურად რევოლუცია მოახდინა ტელეფონების სამყაროში და სმარტფონებად აქცია ჩვეულებრივი ტელეფონები. ძალიან დიდი წვლილი აქვს ყოველ შემთხვევაში ამაში სტივ ჯობს. სტივ ჯობსი ჩვენი ერის და ჩვენი დროის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ადამიანია, ასე რომ მის გამონათქვამები განვიხილოთ. პირველი არის, რომ სხვების ხმაურს ნუ მისცემ საშუალებას, რომ ჩაახშო შენი შინაგანი ხმაო 100% ვეთანხმები. ანუ ადამიანები სულ გეტყვიან, რომ რაღაცა არ გამოგივა, რომ ვერ ხარ მაგარი ტიპი, რომ ყველაფერი ისე არაა, როგორც შენ გინდა და არც იქნება და ასე შემდეგ. ანუ ადამიანები მიდრეკილები არიან ზოგადად იმისკენ, რომ გაკრიტიკონ, რომ ცუდი გითხრან, უარყოფითი გითხრან, იმიტომ რომ უარყოფითის თქმა ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე დადებითის. და ეს არ უნდა გაგიკვირდეს, შესაბამისად 100% ვეთანხმები. შენი შინაგანი ხმა ყოველთვის გეუბნება, რომ სადღაც იქ შენი ადგილია და როცა შენ ადგილას არ ხარ, ყოველთვის პროტესტს გამოთქვა შენი შინაგანი ხმა და გეუბნება, რომ შენ აქ არ უნდა იყო და გააკეთე სხვანაირად, მოიქეცი სხვანაირად, წადი სხვაგან, რაღაც ნაბიჯი გადადგი. ჯობია, რომ არ გამოგივიდეს და ცადო, ვიდრე ის, რომ ვიღაცებს უსმინო, ვიღაცების აზრი გაინტერესებდეს, იმიტომ რომ სხვისი მიხედვით ცხოვრება, ნუ სინანულის მეტს სავარაუდოდ არაფერს მოგიტანს. ნუ მე კი ვიცი ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება სხვისი აზრის მიხედვით ცხოვრობენ და შემდეგ უკვე იმდენად ძალიან არიან სხვის აზრს დამონებული და დამორჩილებული, რომ ვერ წარმოუდგენიათ თავისი ნებით გაწოდლებული, როგორ უნდა მიიღონ, მაგრამ ჯამში მაინც ვერ არიან ეს ადამიანები კარგად. ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ და როგორც ჩანს სტივ ჯობსიც ესე ფიქრობს. ის, რომ მდიდარი უმდიდრესი ადამიანი ხარ მსოფლიოში, არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ნიშნავს ის, როცა მნიშვნელოვანია ის, როცა ღამე მიდიხარ დასაძინებლად და ფიქრობ და ამბობ იმას, რომ რაღაც მნიშვნელოვანი გავაკეთე, რაღაც მნიშვნელოვანი, რაღაც საოცარი გავაკეთე დღეს. მართლა ესეა, ზუსტად ეგრეა, რომ აი რო წარმოვიდგენია ხოლმე თუნდაც, რომ ახლა მქონდეს მილიარდი, რა ამერე? ანუ თუ ადამიანი არარაობა ხარ, არარაობა იქნება, გინდა მილიარდი გქონდეს და გინდა 100 მილიარდი გქონდეს, როცა რაღაცა მნიშვნელოვანს გააკეთებ კიდე, შეიძლება ფული საერთოდ არ გქონდეს, მაგრამ თვითკმაყოფილება გქონდეს, იმხელა თვითკმაყოფილება გქონდეს, რომ არის ამისი ფასი, უბრალოდ არ არსებობდეს. შესაბამისად 100% ვეთანხმები ამაშიც. თუმცა რა თქმა უნდა, მატერიალურ წვლილს არ უარყოფ მე და არ თვლი, რომ რაღაც, ანუ რეალობა საცდენილი არა ვარ და არ თვლი, რომ ფული მნიშვნელოვანი არ არის. ფული მნიშვნელოვანია, მაგრამ არსებობს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რაღაცები. მე ასე მჯერა, რა არის კრეატიულობა, ან შემოქმედებითობა რა არისო და რაღაცების ერთმანეთთან დაკავშირება, ზუსტად ეგრეა კი. ანუ რა არის შემოქმედებითობა? რაღაც ახალს, ჩვენ სრულიად ახალს, რა თქმა უნდა, ვერ შევქმნით. და სრულიად ახალს ის, რაც ადამიანის გამოცდილების მიღმა რაც არის, ის ვერასდროს ვერ შეიქმნება სავარაუდოდ. ძირითადად რაც იქნება, უკვე არსებული ცოდნიდან რაღაც ერთმანეთს უკავშირებენ ხოლმე ადამიანები და ის იქნება უკვე არსებული გამოცდილებიდან რაღაცებს უკავშირებენ ადამიანები და ის იქნება. ასე რომ რაღაც განსაკუთრებული და ახალი არ იქნება ხოლმე ამ დროს. ანუ შემოქმედებითობა ერთმანეთთან რაღაცების დაკავშირება, ეგ არის და ჯამში მე ვეთანხმები ამას და ვფიქრობ, რომ ნამდვილად ეგრეა. კონდეს იმის გამბედაობა, რომ მიყვე შენს გულს და ინტუიციას. სინამდვილეში უკვე იცი, მათ იციან რა გინდა სინამდვილეში და რა უნდა გამოხვიდე. ყველაფერი სხვა დანარჩენი მეორე ხარისხოვანიაო, აბსოლუტურად ვეთანხმები მაგასაც. სინამდვილეში ჩვენი პრობლემაც რეალურად ეგ არის ხოლმე, რომ არ უსმენთ ჩვენ გულს, უსმენთ ვიღაცას სხვას, უსმენთ რას ფიქრობს ვიღაცა, მაგრამ არ უსმენთ ხოლმე ჩვენს გულს. და არ ვაკეთებთ იმას, ანუ არ ყოფნის იმის გამბედაობა, რომ თუნდაც ის, რომ გამოხვიდე რაღაცა ხმამაღლა თქვა, გამოხვიდე და თუნდაც რაღაც განსხვავებული თქვა,
ამას გამბედაობა ჭირდება და ამას ძალა ჭირდება და ჩვენ ხშირად არ ყოფნის ამისი ძალა, იმიტომ რომ ჩვენ შინაგან ხმას არ უსმენთ და იმიტომ რომ ჩვენ გულს არ უსმენთ. ასე რომ ძამეთ ახმები და ნუ შემოკლებულად ზუსტად ეგარი კონდეს იმის გამბედაობა მიყვე შენს გულს და შენს ინტუიციას. შენ ვერ დააკავშირებ წერტილებს თუ იყურები წინ, შენ მხოლოდ შეგიძლია დააკავშირო ისინი თუ იყურები უკან და უნდა გქონდეს რწმენა რომ ეს წერტილები სადღაც მოგმავალთან არის კავშირშიო. ხო, ეს აი ეს ამონარიდი არის, მე მგონი სტენფორდის უნივერსიტეტისთვის წაიკითხა ლექციას, ფიჩი ჰქონდა და იქიდან არის და ანუ უკონტექსტოდ რო არ გამოვიდეს გეტყვით რა შეასაქმე, ანუ ამბობდა რომ თავის დროზე კალიგრაფიის კურსები გაიარა და შემდეგ ფონტი გააკეთა ძალიან ლამაზი, რომელთაც გამოირჩეოდა ეფლი, იქ უყარდა ანიმაციები და შემდეგ პიქსარ ანიმაცია გააკეთა. ანუ ის გამოცდილება, რომელსაც ცხოვრების განმავლობაში აგროვებ, ხო წარსულში რაც აგროვებ, მნიშვნელოვანია შენს მომავალ წარმატებაში, ან მაგაზე აქვს საუბარი. ანუ არ გეგონოთ, რომ რამე ხდება ისე, რასაც აზრი არ აქვს. არც ერთ დღეს, რომელიც გაგიტარებია, აზრი აქვს, ისეთი არ არის, რომელსაც აზრი არ აქვს. პირიქით აზრი აქვს და შემდეგში მიხვდები, რომ ეს წერტილები, რომელიც შენ ცხოვრებაში იყო უკვე, ერთმანეთს უკავშირდებიან იმისთვის, რომ შექმნან მომავალიო. ამაზე საუბარი აქ და მეც ვეთანხმები. დრო შეზღუდულია, ამიტომ არ დაკარგო ის ვიღაცა სხვის ცხოვრებით, ხო 100%-ით ვეთანხმები. ზუსტად ეგრეა. ხო, რა შესაქმე ახლა? როცა გეუბნებიან, რომ დრო შეზღუდულია, ეს ნიშნავს, რომ შენი დროა შეზღუდული, ეს ნიშნავს, რომ სხვისი დრო შეზღუდულია და არ ღირს უბრალოდ ცხოვრება გაფრანგო სხვას რა უნდა იმის კეთებაში და იმის ყურებაში. მე ზოგადად არ მაქვს არაფერი საწინააღმდეგო იმისი, რომ ადამიანმა ერთმანეთს მოუსმინოთ. ანუ არ იფიქროთ, რომ ერთმანეთისთვის მოსმენა ცუდია. არ არის ესე, მაგრამ სინამდვილეში ჩვენმა შინაგანმა ხმამ, ჩვენმა შინაგანმა მემ, იცით ყველაზე კარგად რა გვინდა ჩვენ. მიუხედავად იმისა, რა სიტყვიან სხვები. მიუხედავად იმისა, თუნდაც ჩვენი საყვარელი ადამიანები რა სიტყვიან. ჩვენ უკეთ ვიცით სინამდვილეში და იმას, რომ ანუ მიყვე უბრალოდ რა უნდა სხვას, იმან იცით თავისი ცხოვრებისთვის. კი, შენ ცხოვრებაში ძალიან მაგარი ხარ შეიძლება, მაგრამ შენ ჩემ ცხოვრებაში არ ხარ მაგარი, იმიტომ რომ მე ხომ მთელი ჩემი ცხოვრების ყოველი წამი ჩემ ცხოვრებას მეუძღვენი და შენ ძალიან ჭკვიანი რომ ციყო, უზომოდ ჭკვიანი რომ ციყო, შენი რჩევა მაინც არ იქნება აღმატებული იმაზე, რაც მე ჩემ ცხოვრებაზე მაქ ნაფიქრი. კი, რჩევები უნდა მივიღოთ, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ უკეთ ვიცით რა გვინდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად მაგას ამბობს, რომ არ დაკარგო დრო, რომ იცხოვრო ვიღაცა სხვის ცხოვრებით. და აქ იმის თქმა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, რომ არ უნდა გაინტერესებდეს სხვები რა, რა მნიშვნელობა აქვს სხვები როგორ ცხოვრობენ. აი, სხვა შორის ძალიან კაი მაგალითია ამბოლ ხანებში TikTok-ში, ესე იგი, შევდივარ და სულ ანძღავენ ერთმანეთს. ანუ აი რატო არ მესმის უბრალოდ, ხო? კაი, ვიღაცა არ მოსწონს, მერე რა? ხო, შეიძლება რომ მაგით არ შეიქმნა რეიტინგი, ხო? სხვა რაღაცით ხო შეიძლება შეიქმნა რეიტინგი, რატო უნდა ლანძღო ვიღაცა, ვინც არ მოგწონს მუდმივად და მერე ის პასუხს საპასუხო ვიდეოს იღებს, მერე ეს კიდე უარეს იღებს, მერე ის კიდე უარეს იღებს და ამ შემთხვევაში რაღაც მუდმივად ერთმანეთთან ორთაბრძოლაში არიან და არ მომწონს ძალიან ეს ტენდენცია, რაც ხდება. ვიღაცა ხომ უნდა გაჩერდეს, ანუ ვიღაცა ხომ დაასრულოს ეს წრე, რომელსაც ერთმანეთს ლანძღავენ ადამიანები, რატო სხვის ცხოვრებაში, რატო უნდა გინდოდეს ჩარევა, რატო უნდა გინდოდეს, რომ რაღაც შენნაირად ფიქრობდნენ თუნდაც, ან შენნაირად უნდოდეთ და ასე შემდეგ. ნუ არ მგონია სწორი. ხო, ხარისხს ანიჭებს ძალიან დიდ მნიშვნელობას და ადამიანის ნაწილი არ მოელის საუკეთესოობასო და საუკეთესოსო. ხო, მაგას ამბობს და ვეთანხმები. კი, ძალიან მნიშვნელოვანია საუკეთესოს მცდელობა, თუმცა აქ ისიც არის ხოლმე, რომ ანუ საუკეთესოს მოლოდინში არ უნდა შეწირო მსხვერპლად ის რისი გაკეთებაც შეგვიძლია, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ვერ იქნება საუკეთესო შემქმნელი. ასე მგონია მე. და ზოგჯერ არც არის საჭირო, რომ რაღაცა პერფექტული და საუკეთესო შექმნა.
ზოგჯერ არის საჭირო რაღაც საბაზისო შექმნა, საბაზისო სიახლე თუნდაც და შემდეგ იმას დააშენებენ. ასე რომ უფრო მეტად ეს მგონია რომ შენ თავთან მოთხოვნაში ასე ან შენ თავთან მოთხოვ საუკეთესო შენ რაც შეგიძლია. არ ნიშნავს იმას რომ გადიკრიტე რომ მე ვინ საუკეთესო გააკეთე. ეს ძალიან მაგარია. გახსოვდესო რომ მაინც მოკვდებიო და ეგ არის ის საუკეთესო გზა რომლითაც იმ ხაფანგს ვირიდებ თავიდან რომელიც მეუბნევა რომ რაღაცას დავკარგავო. ხო, აი რა არის დასაკარგი როცა ყველანი მოკვდებით, ხო? შესაბამისად რისი უნდა გეშინოდეს? სიკვდილზე უარსი რა უნდა იყოს, რა არის დასაკარგი? თურმე გინდა გააკეთე. აი კარი. არაფერს არ დაკარგავ. ადექითა გააკეთე. აი და ძალიან მნიშვნელოვანი. და არ არის მიზეზიო რის გამოც შეიძლება შენ გულს არ მიყვეო. შენ უკვე შველი ხარო. და არ არის მიზეზი რის გამოც შეიძლება შენ გულს არ მოუსმინო და არ მიყვეო. 100% ვეთანხმები, აი 100%. შენ უნდა იწოდე იდეითო. ამ პრობლემით რომის მოგვარებაც გინდაო. ან რაღაცა უნდა იყოს ისეთიო, რასაც თვლიო, რომ გაწყვეტა ჭირდებაო. თუ ეს ვნება არ გექნება ვერ დაიწყებო. 100% ვეთანხმები ამასაც. ზუსტად ეგ არის რა, რომ აი ვნება უნდა აგანთოს რაღაცამ, უნდა მოქცეს ძალა იმის რომ დაიწყო რაღაცა. ისე ძნელია ძალიან. 100% ვეთანხმები. ხო, აი ეს ძალიან ცნობილი გამოთქმა stay hungry stay foolish. აი აქ ხო რას ფიქრობს სტივ ჯობსი? ძალიან ისეთი ახონე საკამათო რა. Stay hungry არის დარჩი მშიერი, დარჩი სულელიო. ხო, მშიერი რა არის? მშიერი არის ის, რომ სხვა სხვა ისინი გამწამკითხე რა თქმა უნდა ახსნები ამაზე, მაგრამ მე ყველაზე მეტად ყოველ შემთხვევაში ეს მომწონს, რომ მუდმივად უნდა იწვოდე მოკლედ რაღაცის, როგორც მშიერი ადამიანი, მშიერი მგელი, რომ დაწწრწის, რომ რაღაცა მიიღოს, ხო? აი ესე მუდმივად უნდა გინდოდეს რაღაცა მიიღო. და ნუ ეს რაღაცა რა თქმა უნდა იწოდე რა არის, ხო? ანუ ეს აბსტრაქტულად არა რა თქმა უნდა. და იყავი სულელი, ეს ნიშნავს იმას, რომ კონდეს გამბედაო, იმიტომ რომ ვისაც გამბედაობა ხშირად სულელს უწოდებენ ხოლმე. ცუდია ეს რა თქმა უნდა, მაგრამ ესეა. აი ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დიდი საქმეები ბიზნესში არასოდეს კეთდება ერთი ადამიანის მიერო, არამედ გუნდის მიერო. ანუ გუნდი ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან. ძალიან რთულია სხვათა შორის ეს, ანუ გუნდთან მუშაობა კიდე ძალიან რთული საქმეა, ასე რომ გუნდურობა ძალიან მნიშვნელოვანია. შენ არ შეგიძლია უბრალოდ ადამიანს კითხო რა უნდა და შემდეგ იმის შენება დაიწყო, იმიტომ რომ დრო რო გავა და იმას აშენებო, მათ უკვე სხვა რაღაცა ენდომენ ბატონო. ასე რომ ნუ ეს ამბობს რომ უნდა დაასწრო ადამიანს. ხო, ნაწილობრივ ვეთანხმები ეგრეა. ტექნოლოგიების არ მოგჯეროდეს, უნდა გჯეროდეს ადამიანებისო. იგი მაგაში ვეთანხმები, ანუ ადამიანების შემოქმედებითობა უფრო მნიშვნელოვანი საგანძური ვიდრე ტექნოლოგიები, კი ბატონო. მე მჯერაო, რომ ცხოვრებას სიცოცხლეს თავისი ინტელექტი აქვს და ეს არ არის შემთხვევითობა. აი საერთო საკამათო, ეს არ ვიცი. თუმცა ლოგიკა იმაში არის, რომ სიცოცხლე მაგალითად მუდმივად გაერჩიისთვის რატო იბრძვის. ეგ არის. ეგ კითხვა არის. და ის, რომ სიცოცხლე მუდმივად სიცოცხლის გაგრძელებისთვის რატო იბრძვის. ან რატო ქესთვისება. არ ვიცი. მაგრამ საკამათო არის. მაგრამ არ ვიცი რამდენად სწორია მისი ნათქვამი. ეს არ ვიცი. ჩვენ ვართ ენთუზიასტები, რასაც ვაკეთებ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ენთუზიაზმის საკითხი, ანუ არ უნდა აკეთო რაღაც კონკრეტულის მოლოდინით, უნდა აკეთო ენთუზიაზმით, აი უნდა გინდოდეს მართლა. და ეგ არის ყველაზე სწორი კეთება ჩემი აზრით. და აუცილებლად გახვალ, მე ფინიში აუცილებლად მიიღებ იმას, რაც გინდა. მე ამის მჯერა. ეს იყო სტივ ჯობსის გამონათქვამები. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო, დალაიქეთ. თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.